ახალ რუბრიკას ვიწყებთ და ამისთვის გადავწყვიტე დავტოვოთ ცოტა ხნის სტუდია. ამისთვის სპეციალური ჩანაწერით გავაკეთეთ დაახლოებით 2-3 დღის წინ. ეს რუბრიკა სავარაუდოდ იქნება თვეში ორჯერ, მაგრამ მე პრინციპში მომიწია დაახლოებით არა 1995 წლისკენ მე მოგზაურა. მაგრამ უკვე წინასწარ ვიცი რა ერქმევა მომავალ რუბრიკას. ერთი ბიზნესის კონცეპტი. დაახლოებით 1995 წელი იყო, მე მგონი, კი. ჩვენთვის მაშინ წარმოუდგენელი იქნებოდა, რომ ამ შენობაში შეიძლებოდა ერთ-ერთი ბანკის სათავო ოფისი გადმოსულიყო. იმ პერიოდში 1995 წელს მეც ტიბისის ნაწილი ვიყავი, ამას დროებით მოვიხსნი, რადგან აქ ნაკლებობა არის ადამიანების და არ დავარღვევ რეგულაციას. დაახლოებით, არ ვიცი, 5-10 ადამიანი მუშაობდით მხოლოდ მხოლოდ და პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენთვის წარმოუდგენელი იყო, რომ ამ სივრცეში შეიძლებოდა გადმოსულიყო იმ პერიოდისთვის უკვე ყველაზე იმედის მომცემი კომერციული ბანკის სათავო ოფისი. თუმცა ეს ასეც მოხდა და მიუხედავად იმისა, რომ დღეს უმსხვილესი სისტემური ბანკი საქართველოში უკვე თავის მორიგ ახალ სათავო ოფისს აშენებს ლისზე, ტემპი მშენებლობის მშვენიერია. ეს ერთ-ერთი მართლაც რომ ისტორიული და ვიტყოდი ბანკთან სრულად ასოცირებული ალაგი მდებარე მარჯანიშვილის ქუჩაზე ძალიან ბევრი ბიზნესისტვის გახდა საკუთარი კონცეფტის მატარებელი. არ დიდმად რომ დაახანა, როცა ბანკის მესვეურებმა და ადგილობრივმა მენეჯერებმა და სხვადასხვა გუნდების ლიდერებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ამ სივრცისთვის კონცეფტი დაერქვათ. ფორბსკვირის გარეთ გამოსვლა გადაწყვიტეს სწორედ ამ მიზეზით და რეალურად ახალ რუბრიკას ვაანონსებთ. ეს იქნება ერთი ბიზნესის კონცეფტი. დღეს ეს სივრცე საერთო ბიზნეს სივრცეა და სხვათა შორის გაცილებით მეტია, ვიდრე ბიზნეს სივრცე. რა ხდება ამ სივრცეში? როგორ მიმდინარეობს ეს ყველაფერი? თემაზე საუბარი ტიბისის გენერალური დირექტორის მოადგილესთან, გიორგი თხელიძესთან ვიწყებ. ის იქნება პირველი სტუმარი ერთი ბიზნესის კონცეფტის რუბრიკის პირველი ტრანსლირებისა. ოღონდ ამის მიზეზი არ არის მხოლოდ ის, რომ ეს ყველაფერი კონცეფტის ალაგში ხდება. არა, გოგა თხელიძე აპრილის ფორბსის გამოცემის ყდაზე იყო, ყდის გმირია და მასთან დამჭა გარკვეული სასაუბრო კიდევ დამატებით იმისა, რაზეც მას ელენე კვანჭილაშვილი ესაუბრა. ასე რომ ერთი ბიზნესის კონცეფტი და ფორბს კვირა საკმაოდ საინტერესო ამბებს ვიწყებ. შევხვდებით ახლა გოგა თხელიძეს. გოგა გიორგი, გაუმარჯოს. გამარჯობა. როგორ მიგიქო? კარგი. თავად? კარგად. მე მგონი ეხა შეგვილია. კი ბატონო. ცოტა ხანი რომ. ბევრი მიზეზი. ბევრი მიზეზი თხარ ჩემი პირველი სტუმარი. სხვა შეს ვახსენე ახლა შემოსვლისას კონცეფტში, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მაინც არის ეს ბოლო ინტერვიუ, რაც ფორბსის აპრილის გამოცემაში იყო. საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ რაც შედგა, მაგრამ კონცეფტზე არ გისაუბრეთ. კონცეფტზე სხვათაშორის ჩემი კოლეგა და მეგობარი თორნიკე ხსაუბრობს ხშირად და საკმენდილაში როცა მოგდეს. კი ბატონო. დავით მე ორი სიტყვით რო გითხრათ. კონცეფტის შესახებ ძალიან საინტერესო იდეა გახდა, გაჩნდა კონცეფტის გუნდში, რომ ის რაზეც ვფიქრობდით და რაც გვინდა ყოფილიყავით ბანკი ჩვენი კლიენტებისთვის, აგვესახა ჩვენს ცენტრალურ ოფისში, მარჯანიშვილის შვიჩში, სადაც ადამიანს შეუძლია შეხვედრები გამართოს. ისიამონოს გაიგოს რაღაც ახალი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბიბლიოთეკა, გვაქვს გამოფენების ორი ცენტრი, დაისვენოს კაფეში და იმუშაოს, რაც თავარია. ანუ
ეს ყველაფერი პარალელურად სამბაზო კორპორატიულების ნაწილია, ხო, აქ მხოლოდ დარჩენილი მარჯანიშვილში? აქ დარჩენილი არის კონცეპტის გუნდი, კორპორატიული ბიზნესი და მენეჯმენტის ნაწილი. კორპორატიული სრულად არის? სრულად აქ არის. კი ბატონო. ანუ საკუთარი სამ თქვენი სამუშაოს ვირცხე. კი ბატონო. როგორი გუნდი გამოდგა ტიპისი პანდემიის დროს? აი რაღაც რო დავფიქრდი, ალბათ 1-2 სიტყვა პირველი რაც მახსენდება არის ძალიან სწრაფად და ადვილად ადაპტირებადი შეცვლილ გარემოსთან და ძალიან ძლიერი. და ეს მოახერხეთ? რო ფიქრობ, რომ ძალიან წარმატებით მოახერხე. კარგი, მოდი, გავლაგდეთ, დავიწყოთ ეს ჩვენი საუბარიც, მითუმეტეს. ეს პანდემიის თემა გუნდთან ერთად რომ გავაგრძელოთ, ფაქტიურად კორპორატიული მიმართულება ერთგვარი მაგისცემა იყო. ყველაფრისა, მე ძალიან ბევრ ბიზნესთან მქონდა ამ პერიოდში კავშირი. არ მალავ. პირადად თქვენი არჩევის ყდაზე ერთ-ერთი განსაზღვრული ბიზნესის დამოკიდებულება იყო. იმიტომ რომ ამ პერიოდში განსაკუთრებულად გვერდში მდგომი, მე ვერ ჩამოვთვლი იმ კომპანიებს, იმიტომ რომ ვიღაც გამორჩება და მე რომელიღაც აიღებს ტელეფონს და მეტყვის მე რატო არ დამასახელებ, მაგრამ განსაკუთრებულად გვერდში მდგომი გვეხმიანებოდა და მუდმივად საკუთარ თავს ყველაფერში გვთავაზობდა. მეორე მხრივ, რა სიძლეოდა ეს პულსაცია გოგა? ამ პერიოდის განმავლობაში რა ინდიკაცია იყო? იმიტომ რომ იყო სირთულეები, რაზეც საუბარი მოვასწარით, მაგრამ ჯამში როგორ გადავაგორეთ? კი ბატონო. მე მგონი თვითონ ბანკის კულტურისთვის და ჩვენი გუნდის კულტურისთვის დამახასიათებელი იყო ის, რაზეც თქვენ კლიენტები გესაუბრებიან და ამის ძალიან პირადად დიდად მადლობელი ვარ. ეს რო დაანახულია. იცით რა, პირველი იყო გაურკვევლობა რა და გაურკვევლობაში კითხვა მოკეთ რა გვინდოდა ჩვენ რო გაგვეკეთებინა და რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა. ჩვენი ფოკუსი იყო ორი მიმართულებით. პირველი იყო კლიენტები და მეორე რა თქმა უნდა ჩვენი თანამშრომლები. რაც კლიენტების მიმართულებით და ჩვენი პარტნიორების მიმართულებით გავაკეთე, იყო სამი რამ. ერთი, ჩვენი სერვისების, რომლებიც იყო ხშირად დაფუძნებული ურთიერთობაზე, მისვლაზე, მოსვლაზე, დისტანციურ რეჟიმში გადაგვეყანა და ეს შენარჩუნებული იყო უწყვეტად. მეორე, ის საქმეები და პროექტები, რაც დაწყებული ჰქონდა, მაქსიმალურად შეუფერხებლად გაგვებრძენებინა ჩვენ კლიენტებთან ერთად. და მესამე, ის ფიქრები, ის ინფორმაცია, რაც ჩვენ მქონდა ამ კრიზისთან დაკავშირებით, ის ანალიზი, ის დაკვირვები მაქსიმალურად რეგულარულ რეჟიმში გაგვეზიარებინა ჩვენი კლიენტებისათვის, რომ გარკვეულწილად გზამკვლევები ყოფილიყავით. რაც შეეხება თანამშრომლებს, ანუ ეს ყველაფერი შევძელით ჩვენი თანამშრომლების და ჩვენი გუნდის მეშვეობით, აქ იყო ჯანმრთელობაზე ზრუნვა, ანუ ეს მუშაობა გაგვეგრძელებინა ისე, რომ აუცილებელი ნორმები დაცული ყოფილიყო, სამუშაო გარემოს შექმნა, როგორც იმ ხალხისთვის, ვინც დარჩა ბანკში და პირველ ხაზზე ემსახურებოდა კლიენტებს, ასევე სახლში სამუშაო პირობები შეგვექმნა და ალბათ ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ჩვენ რაც მივიღეთ, ამ გაურკვევლობაში განვაცხადეთ ძალიან მკაფიოდ, რომ არც ერთ თანამშრომელს, მიუხედავად კრიზისისა, მიუხედავად რა თქმა უნდა ბანკის შემოსავლების შემცირებისა, მოკლედ არც ერთ თანამშრომელს ამ მიზეზით ჩვენ არ დავემშვიდა. ვახტანგ გუცხრკიძე საუბრობდა ამ თემაზე Forbes Talk-ში და ეს პირობა შესრულდა. რა თქმა უნდა. იყო კონკრეტული მიმართულებები, რომელიც გასცდა მათი ვითარება პანდემიური რეალობიდან გამომდინარე პრობლემურს. იმაზე მეტი პრობლემები შეხვდა, განსაკუთრებით ეს მომსახურების სექტორს და მიმართულებას ეხება. შესაბამისად, ისინი დღესაც საკმაოდ რთულ და დიდ გასაჭირში არიან. აი არიან მაინც სფეროები, რომლებიც შედარებით ნაკლები პრობლემები შეექმნათ, მაგრამ ჯამურად დღეს აი ამ გადმოსახედიდან როგორ გამოიყურება გოგა ტიბისის კონკრეტულად ამ მიმართულების პორტფელი? ჯამური თუ ბიზნესის? ბიზნესის. კი ბატონო. მოდი ციფრებში ვიტყვი და მე შინაარსზე გადავიდეთ. ჩვენი კორპორატიული ბიზნესის პორტფელი დღეს არის დაახლოებით 5.5 მილიარდი ლარი. 5.5 მილიარდ ლარში კლიენტები, რომლებსაც გაუჭირდა ცესხების მომსახურება, რომლებსაც პრობლემები შეექმნა და ასე დაკვალიფიცირებულები არიან ეგრეთ წოდებულ NPL-ად, non-performing loan-ებად, არის 2.7%.
ანუ მნიშვნელოვანიც და არ თქმა უნდა წლიდან წლამდე იყოს და როგორც კორპორატიულში ასევე ჯამურ ბანკშიც და ახლობით 2% ანუ 2.7 მეტი არა არა ბიზნესში არ არის ბანკში არის 4.7 ჯამურად რაც გაიზარდა 2.5-დან 2019 რო ავიღო თქვა ბოლო არაკრიზისული პერიოდი ეს არის ციფრები მაგრამ ციფრების უკან არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი ფაქტორები მოგეთ ის ბიზნესები რომლებიც არ მოხვდნენ ამ კატეგორიაში და ასევე ის ადამიანები მათ დაჭირდათ რესტრუქტურიზაცია და სწორად მორგება მოკლედ რეალობაზე რაც მოხდა რა თქმა უნდა პირველ რიგში მათი მონდომებით და ვფიქრობ ასევე ბანკის მხარდაჭერით რომ მათ შეექმნათ ის სტრუქტურა რომელთაც შეძლებდნენ გააგრძელებინათ ფუნქციონირება და სესხის მომსახურება და ისინი ამ კატეგორიაში არ შეხვდნენ. რაც შეეხება კლიენტებს, რომელსაც ბუნებრივი სამწუხაროდ ობიექტური ფაქტორების გამო ჩვენ დავასახელეთ სექტორები, რომლებიც მძიმედ დაზიანდა და დღეს ყველაზე დიდი დარტყმის ქვეშ არიან. ასევე უნდა ვახსენოთ კლიენტები, ვისაც არ ჰქონდათ ისე თქვი შედარებით სახარბიელო მდგომარეობა კრიზისამდე, ამან კიდევ უფრო მეტი გაურმავან, რადგან ვიცით, რომ დაახლოებით 70% ზოგადად საბანკო სექტორის დოლარზეა დემონეტო დოლარზე და ევროზეა დენომინირებული და მხოლოდ ვალუტის დევალვაცია იწვევს ამ პრობლემატიკას. ანუ ამისთვის რაც ჩვენი მიმართულებით გავაკეთეთ, შევქმენით სარეაბილიტაციო მიმართულება, რომელიც მხოლოდ ფოკუსირებული არის კლიენტებზე, რომლებსაც არ აქვთ მოკლედ დღეს სახარბიელო მდგომარეობა. და ეს გუნდი დარწმუნებული ვარო 12-დან 24 თვის ვადაში შეიძლება რომ უმეტესი მათგანი ისევ დააბრუნოს სტანდარტებს. შეიძლება თუ არა დავაკვალიფიცირდეთ რომ ის რის გამოც ეს სარეაბილიტაციო მიმართულება შექმნით ფაქტიურად მათი ლიკვიდობის პრობლემების მოსახსნელად არის შექმნილი. კი ბატონო, მათ შორის ბიზნეს გადაწყვეტილებებში ისახმარებლად საჭიროა. კი ბატონო, და გვაქვს ძალიან ბევრი ძალიან ინტენსიური შეხვედრები, მათ შორის კამათიც, რაც ალბათ ბუნებრივია და ვფიქრობ, რომ რეზულტატებით უნდა მიმჩნეოთ, როდესაც გავლის გარკვეული პერიოდი, თუ ეს კლიენტები ჩადგებიან ისე მწყობში, ვფიქრობთ, რომ ჩვენ მაშინ გამოდგებით კარგი პარტნიორები და ამის საშუალებას მაძლევს ჩვენი ძალიან საინტერესო სტატისტიკა, რამოდენიმე წლის წინანდელი მეთიბისში რო დავიწყე მუშაობა. ეს რომელი წელი იყო? ეს იყო 2015 წლის დასაწყისი. რისკების დირექტორის პოზიციაზე ჩვენ ყავდა სარეაბილიტაციო განყოფილება მაშინაც, სადაც რამოდენიმე ასეული მილიონის პორტფელი და რამოდენიმე კლიენტი ყავდა ინტენსიური მუშაობით. ეს ალბათ 2008-დან გადმოყოლილი გოგა ძირითადად 2008 და 12 ის პერიოდის კრიზისები. ის შემდგომ. კი ბატონო, 2017 წლის დასაწყისში საბედნიეროდ ამ დეპარტამენტის მთლიანად გაუქმება მოგვიწია ჩვენ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა კლიენტი მოკლედ გაჯანსაღდა, ზოგი უფრო მალე, ზოგი უფრო ნაკლებად. და ამ სიტუაციაში ძალიან დიდი გამოცდილება შეიძლება გუნდმა ვინც იქ მუშაობდა და ყველანი გადმოვერთეთ კორპორატიული მიმართულებით და მე რა შედეგებიც ქონდათ ალბათ თქვენთვის ცნობილია ზრდის და ახალ-ახალი კლიენტების დამატებით. ამ კრიზისებისგან განსხვავებით წლები რომელიც ჩვენ ახლა ვახსენეთ პანდემიურ კრიზისს საბანკო სისტემა უფრო მომზადებული ხდება ეს ფაქტია და ჩანს თუმცა ელენე კვანჭელაშვილთან ფორბსის ინტერვიუში ეს ცალკე აღნიშნვის ღირსი გახდა თქვენი მხრიდან და ამაში მნიშვნელოვნად ეროვნული ბანკის როლი გამოყავით. რამდენად სწორად მითარდებოდა ამ ყველაფრის მართვა? რამდენად შეგიძლიათ ამის თქმა და სად არის აქ რეგულატორის როლი? კი ბატონო. ვაი, აქაც იგივე სიტუაცია, რაზეც მე ვსაუბრობ, საუბრობდი წინა კითხვაზე. ალბათ რეგულატორის როლი და მისი ქმედებების და გადაწყვეტილებების რეზულტატი აისახება უფრო რთულ მდგომარეობაში და კრიზისში. კარგი დრო რო არის ძალიან ბევრს კამათობთ და რა თქმა უნდა ბანკებს გონია რომ რეგულატორი მნიშვნელოვნად კონსერვატორი არის და სხვათა შორის ხა კორპორატიული მიმართულებით რადგან ჩვენ საუბრობთ საკმაოდ ცხვილ რისკებზე და საუბრობთ სისტემურ ბანკზე ძალიან ხშირად გქონია რომ კონკრეტული ინდივიდუალური სესხების გაგვივლია და გვიმჯელია იმაზე მოკლედ რა კატეგორიის იყო რომ უნდა დაგვესტრუქტურები და ასე შემდეგ. მოკლედ ამან განაპირობა ვფიქრობ ის რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ბუფერები ჰქონდა ჩვენ შექმნილი დაკრედიტება იყო ასე თქვა ეგრეთ წოდებული გაშლილი ამ კლავის პრინციპით და აი თქვენს გაგიკვირდათ რომ დაახლოებით 2%-ის ფარგლებში არის ხა მაქსატესიკას 2.7-ს არ ველოდი ამ ხელაპურ შესაბამისად ის კონსერვატიული პოლიტიკა ის უფრო ფოკუსირებული მიდგომა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა სექტორებზე ეკონომიკის და ბიზნეს სესხებზე გამოდგა რომ იყოს სწორი და იყო დამიზნებული ამ ძიმე პერიოდისათვის. გაძლევთ თუ არა წარსული გამოცდილება, თუნდაც იმ პერიოდში, როგორც რისკების მიმართულების
ხელმძღვანელი და ისტორია ამ სარეაბილიტაციო მიმართულების წარმატებულობისა. რომ წლევანდელი შედარებით უკეთ ასე ვთქვათ ფინანსურად მომზადებული თემა გავლილი იქნება ნაკლები ან მინიმალური დანაკარგით ბიზნესისთვის. აუ მე საკმაოდ დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ყველა ეს კლიენტი და ყველა ეს სესკი ინდივიდუალურად გვაქვს გავლილი, ანუ ვიცნობთ იმ გუნდებს, ვინც ფლობს და ვინც მართავს, ასევე ზუსტად ვიცით ის პრობლემატიკა. პრობლემატიკის 80-90% დაკავშირებულია ამ სუბიექტურ ფაქტორთან, რაც არის COVID-ი და კრიზისი. შესაბამისად, ჩვენ რაზეც მუშაობ, ხა არის მაქსიმალური ადაპტაცია ამ გარემოზე და უკვე სიტუაციის გაუმჯობესების შემდგომ დარწმუნებულები ვართ, რომ აი როგორც გიხსენეთ, 12-დან 18 თვის განმავლობაში იტყვიან, რომ TBC ჩვენი პარტნიორი იყო ბოლო. იმედი მაქვს, თავარია რომ გაჯასაქ. გაჯასანენ და ეგ მეორე ხარისხოვანია რა სიტყვა. თვითონ TBC-ის პარტნიორი ვინ არის ამ პერიოდში? რამოდენიმე, ახლა ძალიან ძნელია რომ ერთი რამოდენიმე ტიპის პარტნიორი არის. პირველი მოკლედ დავიწყებდი ისევ სახელმწიფო სტრუქტურები და ეროვნული ბანკი და კრიზისის დაწყებიდან ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ჩვენ როგორც ბანკში სიტუაციის სამართავად, ასევე იმ ინიციატივების განსახორციელებლად, რამაც ხელი უნდა შეუწყოს ბიზნეს რო ეს მძიმე ტვირთი გადააგოროს და ბევრი წარმატებული მაგალითი ჰქონდა, როგორც იყო უძრავი ქონების სექტორის სუბსიდირების პროგრამა, თქვა საშუალო ზომის ბიზნესის მიხმარება საპროცენტო ხარჯების მომსახურებაში და ასე შემდეგ. ეს არის ერთი მხარე. მეორე არის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები და ჩვენი ინვესტორები. ანუ ამ გარემოში ჩვენი მხარდაჭერა გამოიხატება იმ რესურსების მობილიზებაში და არ შეწყვეტაში, რაზეც ჩვენ ვართ დამოკიდებულები და ვფიქრობ ამ ხრივაც მოკლედ ძალიან დიდი ფაქტორი ქონდათ იმაში, რომ ჩვენ სტაბილურობა შევინარჩუნოთ და გადავაგროთ. მაგრამ მაინც ხაზი უნდა გავუსვათ, არის მესამე კატეგორია ჩვენი პარტნიორების, ესენი ისევ ჩვენი კლიენტები არიან, რომ ეხა ფოკუსი არის გაკეთებული იმაზე, რამდენ კლიენტს მივეცით სესხი, რამდენს მივეხმარეთ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ყავს დეპოზიტარები, ხომ ის ჩვენი ლიკვიდობის ძალიან დიდი წყაროა და მათი ნდობა და მათი მხარდაჭერა ვფიქრობ ძალიან 2020 წელმა, საკმაოდ რთულმა წელმა მეტწილად გაიარა ამ რაღაცა სამ პრინციპს. ერთი იყო შიდა კორპორატიული გუნდურობა და ერთგულობა, მეორე იყო საბანკო სოლიდარობა, აქ ერთი ბანკის გამოყოფა არ შეიძლება, ეს მოძრაობა იყო ყოველმხრივი და შემდგომ იყო თვითონ ბანკის ინდივიდუალური ურთიერთობა თავის ბენეფიციარებთან, კლიენტებთან და ცხადია დეპოზიტარებთანაც. ეს იყო 2020 წელი. რა გზავნილის გაკეთება შეუძლია TBC-ის ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენელს დღეს, მიუხედავად იმისა, რომ წლევანდელი წელი არ იქნება მარტივი. ჩვენ ვერ დავსვათ ტოლობის ნიშანს და ვერც აღმატებულს ან ნაკლებს შაშანდელ წელთან მიმართებაში, რთული არა იმის თქმა, მაგრამ არც 2021 წელი ჩანს მარტივი. რას გეგმავთ, რამდენად პროგნოზირებადია ზრახვები, რომელიც შეიძლება გზავნილად იყოს, იქნას ახლა გამოყენებული? მე ცოტა იუმორი რო შევიტანოთ, ეხლა თქვენ კითხვაზე, ხო ამ მიგნებებზე და გზავნილებზე კაცი ფჭობდა და ღმერთი იცინოდა და ვცდილობთ ჩვენც ჩვენი ანალიზი გავაზიაროთ კლიენტებთან, თუმცა გულახდილი უნდა ვიყოთ, რომ ბევრი პროგნოზი არ გამართლდა. იგივე თქვათ შარშან, ჩვენ როდესაც ვაკეთებდი პროგნოზებს და ძირითადი ფოკუსი იყო ვაქცინის გამოგონებაზე, ვაქცინის გამოგონების შემდგომ ჩვენ გვეგონა, რომ უკეთ 2000 წელი არ გაფრინდებოდა, მაგრამ გაცილებით უფრო მალე დაიწყებდა ეკონომიკა აღდგენას და რა თქმა უნდა პანდემიის შეჩერება უფრო მალე მოხდებოდა. ძალიან კარგია, რომ ვაქცინა გამოგონებული, ანუ გადაწყვეტა ამ კრიზისის არსებობს, მაგრამ სიჩქარე და შესაძლებლობა, რომ უკეთ ხალხი აიცრას, შესაძლებლობა და მზაობაც, რაც როგორც ჩვენ დავინახეთ, უფრო ნელი არის, ვიდრე ჩვენ ვარაუდობდით. შესაბამისად, ვეთ პოზიტივი არის ის, რომ ყველა ვარიანტში ეს კრიზისი დასრულდება ამ წლის ბოლომდე. ამისთვის აუცილებელი არის, რომ რაც შეიძლება სწრაფი ტემპით მოხდეს ვაქცინების შემოტანა და ადამიანებისათვის მოკლედ კარგად ახსნა, რომ ეს არის აუცილებელი ამ პრობლემატიკის დასასრულებლად. მეორე მხრივ, რადგან ეს დაგვიანებულია, ვფიქრობ, რომ ეს კვარტალი იქნება საკმაოდ რთული. მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ ჩვენი თავდაცვის საშუალებებით, რომ ავირიდეთ მესამე ჩაკეტვა, ხანგრძლივი ჩაკეტვა, რადგან კიდევ ერთხელ ვიძახი ჩვენი პროგნოზებით და მიგნებებით, რომელიც გავაზიარეთ რამოდენიმე კვირის წინ, ფიქრობთ, რომ
ეკონომიკა შესაძლებელი ამ წელს 4%-ით გაიზარდოს. უბრალოდ ეს დაფუძნებული იმას, რომ ჩვენ აღარ გვექნება ხანგრძლივი ლოკდაუნი, ჩაკეტვა. კი ბატონო. ამიტომ ადაპტაცია, თავდაცვა და სტრაფი ვაქცინაცია, ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აც უკვე როგორც კორპორატიული მიმართულების ხელმძღვანელსაც ყოველთვის ჰქონდათ საკუთარი მოსაზრება განზოგადებული რა სჭირდება ბიზნესს. გადააფასა თუ არა პანდემია და გიორგი თხელიძეს დღეს რა შეუძლია თქვას, რა სჭირდება დღეს ბიზნესს, რომელიც შეიძლება ჩვენი აი ამ ახალი რუბრიკის ერთგვარი რაღაცა ლაიტმოტივი იყოს საკითხავთაც მომავალ სტუმრებთან ურთიერთობაში. ბიზნეს რაღაც ყველას და ყველაფერს თავისებურება აქვს, არა, მაგრამ ბიზნესზე ორ სიტყვაში რო გითხრათ, ალბათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროება აქვს. ეს არის სიცხადე და სტაბილურობა. ანუ როდესაც არსებობს სიცხადე და არის სტაბილური გარემო, შემდგომი კითხვა უკვე ბიზნესისთვის და ბიზნესები არის განსხვავებული ზომის, განსხვავებული კომპლექსურობის და განსხვავებულ სექტორებში მოღვაწე ბიზნესები გვაქვს, მე ხდება უკვე ამ სიცხადეში არსებულ რეალობაზე მორგება და მათი წარმატების ფორმულის აწყობა. ყველაზე დიდი გამოწვევა არის, როდესაც არის გაურკვევლობა და როდესაც რეალობა იცვლება ძალიან ხშირად. რაშიც ვარ დღეს. კი ბატონო. და იმედია ეს მალე დასრულდება. დიდი იმედი გქონდა. დიდი მადლობა საუბრისთვის. მადლობა. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.